ნიდერლანდებს ზურაბადეიშვილის ექსტრადირებაზე პროკურატურამ უკვე მიმართა ვიზიტის შესახებ კეთდება პოლიტიკური შეფასებები. პირდაპირ ეთერში მარიამ ქართველიშვილი გვიერთდება. ჰააგაში გადამალულ ზურაბადეიშვილთან დაკავშირებით ოპოზიციის ნაწილ საუბარი არსურს, ნაწილი კი საკუთარ დღის მთავარ თემებთან დაკავშირებით არჩევს საუბარს. მაგალითად, ანა ნაცვლიშვილი ქართულ სასამართლოზე საუბარს ამჯობინებს, როდესაც შეკითხვა ზურაბადეიშვილთან დაკავშირებით არის დასმული. რაც შეეხება მართველ გუნდს, სახელისუფლებო გუნდში ამბობენ, რომ თავად ის ფაქტი, რომ ადეიშვილი ჰააგაში სამართლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით კონფერენციაზე დელეგატის სტატუსით იყო მიწვეული, არის სამარცხვინო და მორალს გაცდენილი, რაც შეეხება იმას, რომ გენერალური პროკურორის სოციალური ქსელიდან ადეიშვილის ფოტოები გააქრეს ან წაშალეს. ეს მართველი გუნდისთვის მეტყველებს იმაზე, რომ სააკაშვილის ხელისუფლების მაღალჩინოსნები უკრაინისთვის დისკომფორტის შემქმნელია. ფაქტი, რომ ადეიშვილი იყო მიწვეული ჰააგაში და მას მისცეს ის პლატფორმა, სადაც მას საპატიოდ დახვდნენ, ეს არის სრულიად მიუღებელი და ეს ეწინააღმდეგება დემოკრატიულ ღირებულებებს, ეს ეწინააღმდეგება სამართლიანობის და კანონის უზენაესობის აღქმას. რაც შეეხება მისი კადრების ჩამოჭრას თუ მისი ფოტოს გაქრობას, ეს ერთი მხრივ კარგია, როგორც ჩანს, ეს დისკომფორტს ქმნის. ეს დისკომფორტს ქმნის იქიდან გამომდინარე, რომ ეს ადამიანი მხილებულია არაერთ უმძიმეს დანაშაულში. თუ ესეთი სამართლიანობის სიმბოლოა ადეიშვილი, მაშინ ან რატო ჩამოჭრეს, მით უმეტეს მიწვეული, ან რატომ გადამალეს, ხომ? კი, ეს სწორია, როდესაც უნდა რწმენოდეთ ესეთი ადამიანის ადამიანთან ერთად სამართლიანობაზე საუბრის და მით უმეტეს კანონის უზენაესობაზე საუბრის. ჩვენ გვაქვს თალსახად სამწუხარო მოცემულობა, ის რომ საქართველო ცალმხრივად არის პარტნიორულ ურთიერთობაში უკრაინასთან და უკრაინის აღმასრულებელი ხელისუფლების ბობოლების ძალიან დიდი რაოდენობა არაფრად დაგიდებთ არც ძმურ ურთიერთობებს, არც დიპლომატიურ ურთიერთობებს და არც საერთაშორისო სამართალს. ისინი ქართულ ხელისუფლებას და მის მოთხოვნებს პრაქტიკულად აბუჩად იგდებდნენ. ჰააგაში ძებნილის დამნაშავის ხლება, როგორც ჩანს, გახდა საბაბი იმისა, რომ მათ მიიღეს მწვავე მესიჯები მასპინძლებისაგან, რადგან ეს შეურაცხყოფდა არამხოლოდ ქართულ-უკრაინულ ურთიერთობებს, ამ შემთხვევაში უკვე შეურაცხყოფდა იმ პლატფორმას, რომელიც ჰააგაში იქნა განხორციელებული. რა გაუჭირდა ამ 40 მილიონიან ქვეყანას, რომ საქართველოს მიერ ძებნილი, ჯარდებული ადამიანი არ იყოს მათი მთავარი კონსულტანტი? სამართლიანობა დააქცია და დაანგრია ადეიშვილმა საკუთარ სამშობლოში და უკრაინაში, როგორ უნდა აღადგინოს, ჩვენთვის წარმოუდგენელია. როგორ მოახერხა ქართულმა ოცნებამ, რომ 12 წლის განმავლობაში ვერ შექმნა ისეთი სანდოობის და დამოუკიდებლობის მქონე მართლმსაჯულების ინსტიტუციები, რომ მათ მიერ წაყენებული ბრალი თუ დაკავების ორდერი თუ ექსტრადიციის ორდერი იყოს სარწმუნო და როგორ ვერ მოახერხეს მათ, რომ მართლმსაჯულების განხორციელება უზრუნველი იყოს? გულწრფელად არ მინახავს ფოტოები, არ მინახავს არც სიუჟეტი მართლა გულწრფელად. ეს ახალი არ არის, რომ ზურა ადეიშვილი წარმოადგენს უკრაინულ მხარეს, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ხა რაღაცა ზედმეტი კომენტარისგან თავშევიკავებ. პროკურატურამ უკრაინას ადეიშვილის და სააკაშვილის ხელისუფლების სხვა ძებნილი მაღალჩინოსნების დაკავებასა და გადმოცემაზე, ექსტრადირებაზე მოთხოვნა რამდენჯერმე ოფიციალურად გააგზავნა. ამჯერად გენერალური პროკურატურა უკვე ნიდერლანდებს მიმართავს და ადეიშვილის დაკავებას და ექსტრადირებას სითხოვს. პირდაპირ ეთერში მარიამ ქართველიშვილი საუბრობდა.